ყიდვაშია? ტელევიზიიდან სულ ასე მესმის. მოიცა არასწორია? დიახ, არასწორი ფორმაა, სწორი ფორმაა იყიდება. ეს პროდუქტი იყიდება, ეს ჩანთა იყიდება, ეს წიგნი იყიდება. ხშირად კომენტატორები ასე ამბობენ, მაგალითად კვარაცხელია შეტევაშია. არასწორია, შეტევაშია, სწორი ფორმაა კვარაცხელია უტევს. ან საფეხბურთო გუნდი შეტევაზე გადავიდა. პროდუქტი წარმოებაშია, ეს წიგნი წარმოებაშია, არასწორია. სწორი ფორმაა ეს წიგნი იწარმოება ან ეს პროდუქტი იწარმოება. ეს საკითხი შეხებაშია მთავარ სათქმელთან. არასწორია შეხებაშია, სწორი ფორმაა ეს საკითხი ეხება მთავარ სათქმელს. ესეც არის კალკირებული თარგმანი ძირითადად რუსულიდან. მოდით ჩამოვთვალოთ სწორი და არასწორი ფორმები. გაყიდვაშია, არასწორია, სწორი ფორმაა იყიდება. წარმოებაში არასწორია, სწორი ფორმაა იწარმოება. შეხებაში არასწორია, სწორი ფორმაა ეხება. შეტევაში არასწორია, სწორი ფორმაა უტევს.